შვილი, ლიზა ხოველი შვილი და კიდევ ბევრი სხვა ვინმე ჩემ შოუში. მე ქვია ჯავარაშვილი. შული შოუ დაიწყო. თინა ხიდაშელმა განაცხადა, რომ ამ არჩევნებზე მოსახლეობის აქტიურობა იმიტომ იყო დაბალი, რომ ხალხი იყო დაბნეულიო. არა და რატო არის კაცო ხალხი დაბნეული? ჩვენ წელიწადნახევრის წინ თუ ორი წლის წინ იმ კაცს მივეცით ხმა, რომ ის კაცი აღარ ყოფილიყო პრეზიდენტი. მერე ის კაცი წავიდა, მაგრამ იმ კაცზე თქვა, რომ კაი კაცია და აირჩიეთო და მერე ცოტა ხნის წინ თქვა, რომ ცუდი კაცია და აღარ მომწონსო და ეს კაცი იქნება კარგი მერადო და მერე იმ კაცმა, როგორ ვთქვი, რაღაც ამ კაცმა, ну მოკლედ არაფერი არ არის ამ ყველაფერში დამაბნევებელი, საერთოდ არაფერი. არჩევნების შემდეგ ყველამ ნახა კადრები, თუ როგორ გახსნეს ქართული ოცნების ოფისში შამპანური და აგუგუნეს. ეს კადრები ნახეთ, მაგრამ იყო სხვა კადრებიც, კონკრეტულად after party გამართა კარნავალი, სადაც ნარმანია იყო SS-ის გენერლის ფორმაში გამოწყობილი, ხოლო ეკა ბესელია კი ოპერის მომღერლის. და შეასრულეს რაღაც საინტერესო არია. ჩვენ ხელთ ჩაგვივარდა ეს კადრები, ამიტომ ნახოთ. ჩემის მოსვლამდე რეიტინგი კონდა ნოვამდე ნაცების განვითა გვისნე და სხვა რომ არა მისი შედა ქარიზმა მომავლად ქვაშე მისი სახელი ბიძინა ბიძინა რა თქონდა ჩვენი სახარელი ბიძინა ასეთი საინტერესო არია შეასრულეს ამ after party-ზე. ციხეში მყოფი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ხონში მეორე ტურში გავიდა. ასე რომ ხო ხედავ მიშა, რომ ციხიდანაც შეიძლება არჩევნების მოგება და ჩამოდი. რა? ო შალვა ნათლაშვილი როგორც ყოველთვის ზახის, რომ ის არის გამარჯვებული და არჩევნები მან მოიგო. თქვა ეს პირდაპირ, რომ მე მოვიგე არჩევნებიო. გთავაზობთ მისი ამომრჩევლების პასუხს შალვა ნათლაშვილის აი ამ განცხადებაზე. გთხოვთ. დაჩი დაჩი დაჩი. აი, ასე გასცეს პასუხი ბატონ შალვას. კი ბატონო. გავრცელდა ცნობა, რომ თავრობა აპირებს პრეზიდენტ გიორგი მარგოლაშვილს ჩამოართვას შოთა რუსთაველის სახელობის პრემიის მინიჭების პრეროგატივა. პირდაპირ ორცემოთ ეკაცია. გავრცელდა კადრები, სადაც მთვრალი პოლიციელები ერთმანეთს ეჩხუბებიან. ერთი სკანდალი გამოიწვია ამ კადრებმა, რადგან ისმოდა თუ როგორ ბილდს იტყვაობენ და საზოგადოებრივ წესრიგს არღვევენ. მე გამოვიკვლიე და აღმოჩნდა, რომ ეს იყო ნაც მოძრაობის პროვოკაცია, მეგობრებო. ეს ჩვენი მშვენიერი და სიმპათიური პოლიციელები კამათობდნენ ფილოსოფიურ თემებზე. არ გჯერავთ? აი ნახეთ ნამდვილი ვიდეო და არა გაყალბებული. აი ნახეთ. რატო ამბობ, რომ მორალური იმპერატივი კანტმა არ მოაჩინა? ამის აფუძვლები პლატონთან უნდა ვეძებო, ძმაო.
და საერთოდ შენ ფილოსოფიის ელინისტურ სკოლას არარად მიიჩნევ? მე მიიჩნევ, ბიჭო. გასამბობ. შენ შეგიმოგევლეთ, მაო, პლატონი მომწონს და არისტოტელესაც პატივცე, მაგრამ ძველი ბერძნები კოსმოგონიით იყვნენ გატაცებული და არა მორა. აა, ბიჭო. რაც გაიგე. აბა ტერმინი ეთიკა ვინ იხმარა პირველად? არისტოტელეს, მაო. ამან თქვა, ბიჭო, კანცე მორალისტია. ო, დიახ, შენი კენიგსბერგელი განდეგილის თავზეც გავია. გამიგილობა რა, გრეხია? ასოციალურობა, ბრა. შევთან ხდით, შევთან ხდით. ანტი. მოკლედ, გადავწყვიტეთ რა. ანტი. აი ეს სოლიფსიზმი არცერს არ მოგწონს მაო რა. ო არა, სოლიფსიზმი ძალიან ცუდი რამე. გავრცელდა ინფორმაცია გუშინ წინ, თუ გუშინ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრებს, პარლამენტის წევრებს, ნურსას და ჯაფარიძეს ბაქოდან გადმოგონდათ ელექტროშოკები და მილიონი დოლარი. მე ამჯერა ამ ინფორმაციის არ მჯერა, იმიტომ რომ ნუ კაი, გასაგებია, ელექტროშოკები მესმის. მაგრამ აი ფული რაში ჭირდებოდათ ახლა, რაშია? ბიზნეს მოუგებენ ფული? სანამ შოუ შაწერა დაიწყებოდა, ტელევიზორში თვალი მოუკარირო, გოგორიშვილი ამბობდა, რომ არჩევნები გაყალდაო. არა, მაიცეთ, მაიცეთ. გოგორიშვილი ამბობდა, ხარტუნა, რომ არჩევნები გაყალდაო. არა, მაიცა. გოგორიშვილი ხარტუნა ამბობდა, რომ არჩევნები გაყალდაო. მოკლედ, დაუკარი რა, დათო რა აღარ შევილია. ჩვენს ჩვენი განაცემა, ჩვენი შოუ გამოირჩევა იმით, რომ გარკვეული წვლილი შეგვაქვს ჩვენი მაყურებლებისთვის სასარგებლო ინფორმაციის მიწოდების საქმეში. ჩვენ უკვე უთხარით ზოგიერთ ჩვენს მაყურებელს, რომ ზომბი არ არსებობს, რომ ჰეტეროსექსუალი არის, რაც არის, საშიში არ არის მოკლედ. ახლა გვინდა გეოგრაფიის პატარა გაკვეთილი ჩავაწაროთ. მონღოლეთი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, საქართველოდან ძალიან შორს არის. მონღოლეთსა და საქართველოს შორის საზღვარი არ არსებობს. არ არსებობს. მონღოლეთი არის სხვაგან, საქართველო არის სხვაგან. თუ რატომ გვინდა რომ ეს გითხრათ, რატომ არის საჭირო ასეთი გაკვეთილის ჩატარება, ამას გაიგებთ ჩვენი რეპორტაჟიდან. ხო, ჩართოთ. მონღოლეთმა მოითხოვა, რომ 700 მეტრით უნდა გადმოწიონ საქართველოს საზღვარი და აწყურის ციხესიმაგრე ხდება ამ ტერიტორიაზე. თქვენი აზრით, აი რა უნდა გააკეთოს საქართველოს მთავრობამ, რომ ეს ყველაფერი აღმოფხვრას ან არ დაუშვათ? აუცილებლად უნდა იმოქმედოს. ანუ მონღოლეთთან მაინც არ გვინდა დაძაბული ურთიერთობა? როგორ დაძაბული? არა, მაგრამ ხმა ხომ უნდა ამოვიღოთ როდესმე, არა? რამდენი მოლაპარაკებაზე ამოვიღოს. ალბათ შევეცდებით ყველანაირად მოლაპარაკებით და შემდეგ უკვე დავიცავთ საკუთარ საზღვარს. აი როგორ დაიცავდი მონღოლეთთან საზღვარს? აი ეგ ქართლა ვიცი. თუ ქართველი ხალხისთვის სიკეთე უნდათ და უნდათ რომ კარგად იყვნენ, მაშინ ეს პრობლემა ჩვენ ამოვხან, როგორ საჭიროა ესე. აი მონღოლეთი გააქვს რაღაცით რუსეთს, ანუ ერთნაირი მეზობლები არიან? შეიძლება მიმამსგავსოთ, კი, მონღოლეთი რუსეთს, მაგრამ ასე ვფიქრობ, მონღოლეთს უფრო აგრესორი რუსეთი. მოლაპარაკები დიპლომატიით. კონფლიქტი ვერაფერს მისცემს. ალბათ უფრო მოლაპარაკებით. ოღონდ ცოტა კაცს როგორ ფიქრობ, წამოვლენ მონღოლები მოლაპარაკებაზე? ну ყოველ შემთხვევაში უნდა ცადონ მაინც. პირველ რიგში ნორმალური მთავრობა უნდა ავირჩიოს და აი მერე ვილაპარაკოთ. მერე უკვე შეიძლება თქვენი აზრით მონღოლეთთან მოლაპარაკებები? ალბათ ნორმალური მთავრობის ხელში შეიძლება. მონღოლეთს ვერასდროს ვერ გადმოწევ ჩვენ დასაზღვარს, იმიტომ რომ ჩვენი მოსაზღვრე ქვეყანა არ არის. ჩემი აზრით მოლაპარაკებით უნდა მოაგვაროს, რადგან კონფლიქტი რა ჩემი აზრით არ არის სწორი. და წამოვა მონღოლეთი მოლაპარაკებაზე? რა ვიცი, ალბათ კი. ჩვენი ქვეყნისთვის კარგი არ იქნება ამ საზღვრის გადმოწევა. იმიტომ რომ ფიქრობ, ანუ მოლაპარაკებაზე მონღოლეთი წამოვა? მაგას მე ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა ვცადოთ. წამოვა მონღოლეთი მოლაპარაკებაზე? კი, როგორ? აი ანუ აი გვაქვს მაგალითი, მეზობელი რუსეთი არ მოდის მოლაპარაკებას და მეზობელი მონღოლეთი რატო გონია? აუ მე მასო.
მოლაპარაკებით წამო ვა მე. თუ წამოვიდეს 21 საუკუნე და ჩემს არავის არ აწყობს კონფლიქტური ურთიერთობა. Арсет ქვეყანა. Ай, მაგალითად, რუსეთით ჩვენი მესაზღვრე და ის ისეწევს, რომ კონფლიქტი გვაქვს. რუსეთია. ანუ მონღოლეთი მაინც წამოვა. სავარაუდოდ კი, ჩემი აზრით კი. მონღოლეთმა ხო? აწყურის ხო? კი. ეს ჩალვარამიშვილის შოუ ალბათ. ზომბებზე რო გეკითხეთ, უფრო გაიგებ. ქართულ ტელევიზიაში არის ასტიკი კონკურენცია, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს კონკურენცია რამენაირად ჩვენებურად აგვესახა. R&B rap სტილში ყავს სპეციალური სტუმარი, რომელიც წევრიც კი გახდეს ჩვენი შოუსი, მასტერი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას ამ ასე თქვა ნომერში. მაშასე სატელევიზიო კონკურენცია შალვა რამიშვილის შოუში. Trying to
ამიტომ გადაცემაში მოვიდნენ ხიარული მონღერალი, გურიიდან წარმოშობის კონე ახალგაზრდები. ცოტა ვერ თქვი კარგად, მაგრამ სამაგეოდ ისინი იმღერებენ კარგად. თქოთ. ასიბილაძე, ბეკა ჩხაიძე, ყობა ჭეფხოძე. ისა გურიდან არიან ეს ორი ყმაწული. შენ საერთოდ ნიდობილობა მაქვს რომ გურული ვიყო, ისინი ვერელი ვარ. დათო, შენ ხო გურული ხარ? აბა რატო ხარ ესეთი კარგი? იმერელი ვარ. აბა ესეთი კარგი რატო ხარ? შემთხვევით გაბოვი. კარგი, გურია. ჩემი სამშობლო. საოცარი, საოცარი კუთხე. სიცოცხლის სამოსახლო. სიცოცხლის სამოსახლო. რატოთა ხანში სატრიბუნოებში. თქვენ მოგიწვიეთ იმიტომ რომ მოუყვეთ ამ კუთხეზე. და გავიხსენოთ ისტორიები გურულებზე. გურულებზე გითხა კაი ამბავი. ურექში, ურექში, ზაფხულში რა. ქალი გამოდის პლაჟზე. დედო, ვაი დედა, ვაი დედა, ხალხი გარბის, ხო, რა ხდება ზოგი ზღვაში იყურება, ხო, ვინმე ხვალი ხშობა და ხაი ჩოჩქოლი არის და ვაი დედა და გახედა ხოლმე და იმისთან ნახა ჯაბურები მაგ ორლარა. არ მოძრაოს, დაждდება, იკივლებს ხალხი, მოვარა იმის თანახაჯაბულებმა. კიდევ რაღაცებმა შეგაყვარა, ხო, ეს ხარე ჩვენ ყველამ. კაი, რა არის? იუმორი მართლა, ხა, ნუ ხაჭაპურები გასაგებია, ყველაფერი ხალხი, ნუ არაჩოლები, მაგრამ რაღაც გამორჩეული ხალხი. ნუ გამორჩეული ხალხი მართლა და ნუ იუმორი აქვს რაღაცა საოცრება. ხარტი, ხარტი. ხარტი იქვე როგორ. მაი, მაგალითად, ხარტი აი ზუსტად როცა ვიყავი გურიაში სოფელში კატა იყო. ხო და? სხვანაირად იქცეოდა. არა, სხვანაირად იქცეოდა, არ ჭამდა თაგვებს. აა. ხო და ხო უნდა ეთქვა მოკლედ ვიღაცას ერთ-ერთ მოხუც ქალს, რომ ეს კატა არ ვარგა და მოკლედ თქვა რა. აი კატა ძაღლია. დამთავრდა. ну მეკეთ ხახუტაღმონტი იყო ესეთ პიროვნება გურიაში ოზურგეთში ცნობილი სასწაულენის პატრონი და კოლორიტი იყო გარდასულია. ძალიან კარგი კაცი და მაგის მიშვილი არის ნიკუშახონი ჩვენი მეგობარია. სასწაული ენა აქვს იმასაც, აი უბედური ფეთიანი გურული ენა აქვს და მომდივარო ბებიაჩემაო გამატანაო ქათამიო რა, გამზადებული ქათამი სოფელშიო და უკან ფეხები როა ქათამს ხო შეჭაწყობილი ეს კი მატარებელი გამოკუთრული ვარ ქათამი გამზადებული გაწიარებული შეჭაწყობა და უკანო არის ფეხები ეს ჩაწყობილი და სწერაფაში მაგ გარხოვილი და მივდივარ სახშიო რა მეორე სახში დედაჩემს დედამ გამოტანავ და ერთი გოგო მიყვარდაო მომწონდაო გოგო და ეს გოგო მანქანით მოძრაობდა და ეხა გზაში ვფიქრობო რომ ღმერთო ეს გოგო არ შემოწეს ეხა ამ ქათმით რო ვარო და მეტი არაფერი ამინდა სახლამდე მივიდეო ამ პიქში ვარო და მანქანაო გამიჩერაო და ნიკუ სადმიდი ხარ წაგიყვანო და ავიბრიდეო ჩაუჯექიო მანქანაში ვარ ხამას ესე მაქო რა მალაო ქათმით როგორია რა რა გაქო ხელშიო ნიკუშო და მანქანის ნაწილები მაქო მანქანა გამიფუჭდაო და ნუ კაი და წავედით ეხა ერთი სული მაქ როდის გადავალ მანქანიდან სახლთან ჩამოვედიო შევდივარ სახლში და ეს მანქანა წავედი და გააჩერაო რა მანქანაო და გავხედე ზადნით მოდისო და ხელია გადმოწეული და ნიკუშა შარავოი დაგშავო და ქათმის მეხი მოცავ мама გააჩერა ტაქსი რა გურიაში და ლაითურში 500 ამიყვანა აი ეს ვიცი მართალი ამბავი ლაითურში ამიყვანა 500 და აჰა რაო 500 რა გიყვანო ჯო არა მაქვს მეტიო და არა ვერა გიყვანო ბენზინი არ მაქვს ისა ესაო და ნუ კარგიო мама და მიდის ეს და გააჩენა მანქანა იმან და мамаო мама მომისმინეო აგიყვანო ლაითურშიო მაგრამო მარაო სათხუარი მაქვს ერთიო და თუ ამას იზამო წაგიყვანო არ მინდა მაი 5 ლარი გისმენო და мама ჩემიო გარდაიცვალაო რამოდენიმე თვის ერთი წელიაო რა გარდაიცვალაო და ცოტა ვერ იყოთ ლა იმფერი კაი კაცი ხა ჩვენში დავშეთ мама აღსარებად მიიღეო და ჯოჯოხე იქნებაო ისქნაო რა ქვია ლოცვებითო ლოცვებშიო ხშირად მეხსენო мама ჩემზე ლოცვაო და ჯოჯოხედან 60-ში გადამიყვანო იქანეო და იო მომისმინეო შენო 5 ლარად ლაითრუში არ ამიყვანა мама შენი გადამიყვანო ჯოჯოხედან 60 ხუთლარად ლაიტო ჯოჯო აი ასეთი ხალხი ვარ გურულები კარგი ყველაფერთან ერთად სიმღერა ხოვიცით კარგი დავი ცოტა კი ხო თქვენ კი არა გურულებმა და თქვენ განსაკუთრებით ხო და იმერელებმა განსაკუთრებით იბატონო იყოს კარგი აგი პორჩხიძე ხო იმერელი მაგრამ ღერის ხვაჩო
ხო, ხო კარგად ვერის რა, აი ჭი ხوار გეპარ. ხორჩხიძე, ხორჩხიძე. აა, უკვე მეორე კაც ვაკრეინებ ტაშს, შენი გულობიზა. ამ კაცს იმდენმა ხალხმა დაუღრა ტაში, რომ ჩვენი დაკვრა ბევრს აღარ გადაწყვეტს. რა არის, იცი, აი ტაშის დაკვრა არასოდეს ცოტა არ არის რა. არა, რა თქმა უნდა. მაინც მოწონს ახლა. თან იჭირე ადამიანისთვის მეთუმე. ამდე ვიმღეროთ. რას ვიმღერებ დღეს? რავი, ესე არ მოგვიმზადებია, არაფერი. რაც მოვა იმის არ იმ კინეში რო არის, თოლია, თოჯინები ეგრე არ არის. მაგარია ეგა. ეგრე არ ვარ მომზადებულები, მაგრამ რაღაცას შევასრულებ. ბოთლები რო მაჩურჩულები ამე ათუხარი ხარი სილო არუზე სილო მუსიმავერო ლავი სილო არუზე ძარცი ზმარიღა ყაზერო ადინავოდეს მომსერები და ხათამი ყაზერო ადინავოდეს მომსერები და შენიერი ტრიო, ჰა? ოქროვიჩები, გავაცილოთ ეს ოქროვიჩები. ქალამაზა. რეკლამის შემდეგ პოლიტიკური ჯაზები იზა და ვარამაგარი კეთილები ვართი. მეგობრებო, უკვე ახალგაზრდული რუბრიკა პოლიტიკური ჯაზები. ამდე ინცელია პოლიტიკაში ვარ, ყველაფერი გამიგია, გამიგია არჩევნების გაყალბება არჩევნებამდე, გამიგია არჩევნების გაყალბება არჩევნების დღეს, მაგრამ პირველი შემთხვევაა ჩამცხოვრებაში, როდესაც მიწევს დავიცვა არჩევნების შედეგები, შედეგების გამოცხადების შემდეგ. თავ ამტკიცო რომ 27 6-ზე მეტია. შენ იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი არა ხარ, რომელიც უარესებსაც გვიმტკიცებდა. მაგალითად იმას, რომ რუსებთან ომი მოვიგეთ. მაგალითად იმას, რომ ბათუმი ბარსელონაზე კარგია. შენის პოლიტიკური ძალა არა ხარ, დავი.
სამწუხაროდ გარკვეულ ოლქებში იყო ნაკლები აქტივობა, თუმცა ალბათ წარმოგიდგინიათ, რომ მაღალი აქტივობის შემდეგ ჩვენი მაჩვენებელი იქნებოდა ალბათ 65%-ზე მეტი. Да, მე ამას ვწნიმ იმით, რომ საზოგადოებას აქვს სრულინდობა ჩვენი ხელისუფლების. ირაკლი, ესე იგი, ვინც არ მოვიდა გენდობა, ხოლო ვინც მოვიდა, ის არ გენდობა. რანაირად გამოდის ეს, ირაკლი, რანაირად? ქნება და ასეთი პირიქვისკენ არ დაბრუნდნენ ნაცები. ამ არჩევნებში იმარჯვებს ლეიბორისტული პარტია. სხვა არანაირ შედეგს არ მივიღებთ და არ ვაღიარებთ. რა თქმა უნდა, შენ მოიგე შალვა, მეორე მსოფლიო ომით შენ მოიგე, ფეხბურთის ჩემპიონატით შენ მოიგე, ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებით შენ მოიგე, შენ ყველაფერი მოიგე შალვა, ყველაფერი. ვიცი ადგილი სანდაც უნდა იყო, იქ ნაპოლეონიც იქნები შალიკა. მის თუმარია დამწყები პოლიტიკოსი იზა ფხოველიშვილი, ხო? ხიტეკ მოგვეწია ხალბატონი იზა პირველ რიგში, იმიტომ რომ უსერიოზული პარტია, უსერიოზულესი პარტიიდან არის. რომელი პარტიიდან? რეფორმატორები. რეფორმატორები და კიდევ იმიტომ რომ წინა გადაცემაში განახეთ მისი ხალბატონი იზას საარჩევნო პლაკატი, რომელსაც მე ხლა ვთხოვ რომ კიდევ ერთხელ განახოთ. აი ეს არის საარჩევნო პლაკატი. იზა, როცა გიღებდნენ, რაზე ფიქრობდი? იმიტომ გამომეტყველება გაქვს ისეთი, რომ რაღაცაზე ფიქრობდი აშკარად. გადაღების მომენტში სიმართლე გითხრათ, განსაკუთრებული არაფერი, მერე მოყვა ძალიან დიდი ამბავი. რა მოყვა? ძალიან ბევრი self shot-ები იღებოდა ჩემს სურათებზე. იყო შემთხვევები კი, როცა მივიდიოდი და ჩემს პლაკატებზე ხან შალვანათელაშვილის პლაკატი ეკრა და დაბლაიზე ფხოველიშვილი ეწერა, ძალიან სამომავლოდ ხან. აა, ზედა კრავდნენ, ეგ ინსტინქტია, ეგ გასაგებია, ეგ გასაგებია. რაღაც ინსტინქტურად აკრავდნენ, თორე. კარგი, იზა, პირველი ღირსება შენი თვალნათელია. კარგი გარეგნობა გაქვს. ძალიან კარგი გარეგნობა გაქვს, მინდა გითხრა. და აი ამ გარეგნობის მქონე ქალმა რატო გააწყვიტე პოლიტიკაში წასვლა და არ გადაწყვიტე დაუშვათ შოუ-ბიზნესში, კინოში, სადმე ესეთ? სიმართლე გითხრათ, შოუ-ბიზნესიდან მაინც პოლიტიკაში მომიწევდა მოსვლა. ვა, ესე ტენდენცია შეიმჩნევა. რეფორმატორები, მოდი აი ვილაპარაკოთ რეფორმატორებზე. რის რეფორმირებას აპირებთ რაღში, რა გინდათ? ბერსფეროში არის რეფორმა საჭირო. ქალის და კაცის ურთიერთობაში რეფორმირებას აპირებ იზა? ქალის და კაცის ურთიერთობაში კი. რა? ოღონდ მათ ცოტა ფრთხილად, იმიტომ რომ ხალხი არ გაანაწყენებს. ხუბიც აპირებენ რაღაცების სტერეოტიპი, მე უკაცრავად მე მინდა დავანგრიო სტერეოტიპი და დაუშვათ აი ის, რომ მხოლოდ მამაკაცი არის ოჯახის მთავარი ღირსი, მარჩენალი, აი ეს ძალიან კარგი იქნებოდა თუ შეიცვლებოდა. ძალიან მომხრევა, როგორ რამ ფული გადაიხადეთ თქვენც და მე ვარ ძალიან მომხრე ამის. რამდენი პროცენტი აიღეთ? შალვა, ხალს ასაკს და პროცენტს არ ეკითხებიან.
რამდენი წისაც ახლა რამდენ პროცენტი რო აგეღოთ ხო ჯობდა ახლა პრინციპში. რაღაცნაირად უნდა გამოვთქვათ ახსათი. აი რამდენი წისაც ახლა რამდენი პროცენტი რო აგეღო იზა. ჰა? არა, კარგი იქნებოდა ნამდვილად. კარგი, გასაგებია. შენი ესოდენ დაბალი პროცენტი ალბათ. რითი იყო გამოწეული? შენ სად იყიდიკენს? ავლობარში. ხო, პრინციპში რაც მიშამანდედან წავიდა ლამაზი ქალების კურსი დაეცა. ცოტა მანამდე რო გეყარა კენჭი, მეც აიღებდი, ხო. მაინც რითია გამოწეული, რომ ვერ აიგდის პროცენტი, თუმცა შენი ასაკის შესაბამისი. 21, ხო? 22. ნუ რატო ვერ აიგეთ? 22%. ხო, კარგი, 22. დაიჯერა. რატო? იზა, რატო ვერ აიგეთ 22%? არა, დამხეცებული რა აქვს, იცი, რომ გიყურებს. კარგი, ლამაზი თვალები აქვს და თითქოს აი გეუბნება, რომ რატო უნდა გაქცე ამაზე პასუხიო და ესე თვალები გიყურებს და შენ გეუხერხულება ჩაკითხვა. მაგრამ არა, მე გეტყვით. ხო. ჩვენთან პარტიაში როგორც ბძანეთ, ძალიან ლამაზებიც არიან და ჭკვენებიც, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მხოლოდ ეს არიგებს არჩევნებს. მართალია. ერთი დიდი, ძალიან დიდი ნაკლი გვაქვს. რა? ფული არ გვაქვს. პოლიტიკას უნდა გაყვე და ხელისუფლებაშიც უნდა მოხვიდე. რისი მინისტრი გინდა გახდე შენ მომავალში? იმიტომ რომ არ არსებობს პოლიტიკოსი, თუნდაც დამწყები არ ოცნებობდეს ხელისუფლებაში მოსვლაზე და შენ რისი მინისტრი გინდა გახდე? რაღაც ან ისეთ რაღაცეთ მინისტრს ამბობს. შინაგან საქმეთა მინისტრი? არა. არა. უარს სიტყვოდა. უარს სიტყვოდა, კი ბატონო. ვერ დაიჭერდი ხალხს, ხო? არა, რატო დამიჭირეთ? ეს კაცო გეტყოდა. დამიჭირეთ, ქალბატონო იზა. აი ამან დამიჭიროს. ცუდია? კაი, ცუდია, კაი, დალშე. არა, არ გვინდა. აბა რა? თავდაცვის მინისტრი. ჯარი, რამე. კულტურის მინისტრი. აი კულტურა უფრო ესეთი თემა. კულტურის მინისტრი. ხო, ნუ პრინციპში ეხლა ჯობია ეს. იქ რა წდება ეხლა? იყოს იზა რა. იზა იყოს, რა პრობლემაა? კარგი. ჩვენ გავიარეთ ავლაბარში და რაღაცები გადავიღეთ და მინდა შემოგთავაზო ვიდეო თამაში. ვითამაშოთ მე და შენ. კარგი. თამაშის არსი არის ძალიან მარტივი. ჩვენ გავუშვებთ ფირს, სადაც ჩვენი ჟურნალისტი ეკითხება რაღაც რაღაცეებს, ავლაბრელებს და შენ და მე და მაყურებლებმაც უნდა გამოვიცნოთ პასუხები. კარგი? კარგი, მოდი გავუშვათ პირველი შეკითხვა. მოყვებით ექსპერიმენტზე. კი ბატონო, პირველი შეკითხვა. იყავით არჩევნებზე? იყო ეს კაცი არჩევნებზე, იზა, შენი აზრით აი ეს ჭარმაგი მოხუცი იყო თუ არა არჩევნებზე? თქვენც მონაწილეობთ გამო? კი, მე და შენ ვთამაშობთ რა. მე ვთვლი რომ იყო. მეც ასე მგონია რომ იყო. მოისმინოთ პასუხი, აბა. არ ყოფილიყო. აოგეთ თამაში. ხო, ისე უდარდელად იყო ხეს მიყნობილი, რომ ალბათ. კარგი, შემდეგი შეკითხვა, აბა შემდეგი ვიდეო გაუშვათ. გამარჯობათ. იყავით არჩევნებზე? ეს იყო. იმიტომ რომ ისეთი სოციალური მდგომარეობა უკავია, რომ ალბათ მნიშვნელოვანია მისთვის, ვინ მართავს თუნდაც ქალაქს და შეიძლება. მე მგონია სწორედ მაგიტომ არ უნდა ყოფილიყო არჩევნებზე. კარგი, ნახოთ. ხმა ვისმიეთ თუსაი? იყო იზა, წააგე, მაგრამ ხმას ვისმისცა, ხმა. აი ხა ეს კაცი ხმას მისცემდა 51-ს. ოცნებას. შენ როგორ ფიქრო, ვის მისცემდა ეს კაცი? ვის მისცემდა თქვენი აზრით? ისე სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე ამბობთ ამას, ხო, ალბათ. Ну, რა თქმა უნდა. შენ როგორ ფიქრო? აა, თქვენს კითხავთ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა 11. გაუშვათ? საქართველოს. ანუ, რომელი პარტია? საქართველოს. ძალიან წუხარ. არიწოდა შენი არსებობის შესახებ ამბობ და იმ. სამწუხაროა. კარგი, კიდევ ერთი ვიდეო. იყავით არჩევნებზე? აა, სამაშუტო ტაქსი. ყველა მიკროავტობუსის მძღოლია, როგორც მივხვდი, ხო? სამაშუტო ტაქსი მძღოლია. იყო ხალხო ეს მძღოლი არჩევნებზე? არა. ის სამშაზე დადიოდა. იყო? რას ფიქრობ, იზა, იყო? მეც ვფიქრობ, რომ უნდა ყოფილიყო. ნახოთ. ვიყავით. ვის მეც ითხმა? აქ არის რამოდენიმე ვარიანტია. ან მისცა 5 ნომერს, ან 51, ან 11, ან მამამის. ვის მისცა შენი აზრით?
ისეთ ჩვენ ფერებშია ესეც, რომ ფიქრობ 11. 11. კარგი, ნახოთ. მამა ჩემს. მამამის. მამამის თქვენ პარტიაში ხო არ არის? ამის мама თქვენ პარტიაში არა, რეფორმატორი ვერ იქნება ამის мама, ხო? კარგი. კარგი, ნახოთ კიდევ ვიდეო. არჩევნებზე იყავით? იყო თუ არა ეს ქალი არჩევნებზე? აი ეს ქალი. რაღაც მსგავსება არის, ხო? შენით მისფერსა და ამ ქალის მისფერს. თქვენი აქტივისტი ხო არა? არ მგონია. Ну, იყო არჩევნებზე? კი. იყო არჩევნებზე? იყო თუ არა ეს ქალი არჩევნებზე? ნახოთ. იყავი? ხმა ვის მიეცი? ვის მისცემდა ეს ქალი ხმას? რო არ იწვალო, 11 ნომრის შემომხაზველი არ გვიპოვია, ავლა. მართლა? პირდაპირ გეტყვი რა. ეს გამოვრიცხოთ. ამიტომ შედი აზრი. ვის მისცემდა ეს ქალბატონი ხმას? აი შეხედეთ, აი მეგობრებო, თქვენი ვერსიები. გადაღებული. ე ბატონო. ნამდვილად ავლაბარშია გადაღებული. გამომდინარე იქიდან რომ ჩემ ყველა პლაკატზე და რეფორმატორის ყველა პლაკატზე იყო ილია ჯიშკარიანის საარჩევნო პლაკატი გამოსახული, სავარაუდოდ 41-ს. ნახოთ. მე მივეცი, сейчас скажу, მე მერვე ნომერი ვინ იყო? ირმა. ირმას მივეცი. მომეც. დიახაც, кай гугот ძალიან. მივეცი много сисен. кай, კიდევ ერთი გვაკ, საინტერესო? იყავით არჩევნებზე? აი. კაი კაცი, ზის ავლაბარში, სკვერში. იყო თუ არა არჩევნებზე? იყო. ნახოთ. დიახ. ვის მიეცით ხმა? ვის მისცემდა ეს კაი კაცი არჩევნებში ხმას? ისეთი გახარებული ჩანს, რომ ვის? სავარაუდოდ 51. 51, ოცნება, ნახოთ. რა ვიცი, ეთა, თორპევი. ბატონო? თორპევი. ეს რომელი პარტიიდან არის? 41 ის. აა, დაგას ვინის? და ივანეშვილი. ივანეშვილი პარტი. და კიდევ ერთი ვიდეო. გამარჯობათ. იყავით არჩევნებზე? აა, ეს ადამიანი იყო თუ არა არჩევნებზე, შენ როგორ? ჩემი აზრით ეს არ უნდა ყოფილიყო. ხალხო, რატო? არ ვიცი, ასე მგონია. რატო არ უნდა ყოფილიყო? ხალური ინტუიცია მკარნახობს. არა. კარგი, მოდით გავარკვიოთ რა. ინჩალს. აკორეთი არ ვარ. აკალკი. რატო უნდა? არისო საქართველოს მოქალაქე. ძალიან დიდი მადლობა. რას გვისურვებ ჩვენ გადაცემას? პოლიტიკოსი ხარ და ეხლა უნდა ბევრი ილაპარაკო, რომ კარგი შტაბეშტილება დატო იმაზე კარგი, ვიდრე ეხლა გვაქვს. ეხლაც კარგი გვაქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემი წასვლის შემდეგ კიდევ უფრო რეიტინგულები გახდებით, როგორც წეგანა. შენი მოსვლის გამო, ხო? როგორც წეგანა, არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ. კი ბატონო. იზა ყოველიშვილი ჩვენი გადაცემის სტუმარი გავაცილე. ძალიან კარგი რუბრიკა გვაქვს, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მშვენიერი, კეთილი რუბრიკა. ზიო მიდის და ცდილობს, რომ ტექნიკა გაუცვალოს, საყოფაცხოვრებო ტექნიკა გაუცვალოს ვიღაცებს, რაღაცებს და გააბედნიეროს ბევრი ვინმე. ამ რუბრიკის სპონსორი არის თბილისი ცენტრალი, ეს არის სავაჭრო ძალიან დიდი ცენტრი, სადაც ტექნიკის ყველა მაღაზია თამოყრილი. მადლობა თბილისი ცენტრალს, თბილისი ცენტრალის მიერ მოცემული ტელევიზორით და კიდევ სხვა საყოფაცხოვრებო ნივთით ზვიო გაეშუმრა ერთ-ერთ გარეუბანში. ნახოთ რა მივიღეთ ამისგან. ზვიო ამჯერად ვარკეთილშია. მას დიდი მისია აქვს. ტელევიზორი უნდა გაცვალოს. ტელევიზორი უნდა გამიცვალოთ რამეში, არ გინდა? აბა ტელევიზორი! ტელევიზორი! ხედავთ როგორ გავს? მენაყინეს ზვიო. გინდა კარგი ტელევიზორი? რა ტელევიზორია რა? აბა ეგ ახსნილია. ჯერ ზვიო ძალიან არამომგებიან წინადადებებს იღებს. ლარიანში? ეთქობა იქიდან ძალიან პატარა ტელევიზორი ჩანს, ძორე. ლარიანს არ შეუთავაზებს.
შეიძლება 50-იანში გავცვალოთ. მაგრამ მე რეალური კაციც გამოჩნდა. ბრწყელი ტელევიზორით. ო, რა მაგარია. გამოვარჯეს. რეის ახელი? გიზო. გინდათ ესე იგი რომ გავცვალოთ? რა თქმა უნდა, ხო. ა პირველი ბანკი. ცოტა გრძელია ეს და იმით უფრო შევი. ცოტა გრძელია, ბატონო. ა ბატონო, სუკაი ამბები გენახო თამაში. დიდი მადლობა. ჩვენც მერე ამაში ვნახოთ, მაგრამ სულ კარგი ამბები გენახოთ. გიზოს ტელევიზორის მსურველის მოლოდინი დიდხანს არ გაგრძელებულა. აა, მეორე ტელევიზორი არ გინდა თამაში. ნახე, მობილური ჩავმიტალე მიდი რა. ბატონო, ნოდარი გვაძლევს აი ამ ტელეფონს, ორ კარტიანი რამე, თემი ამბავი Wi-Fi-საც ხო იჭირს. და ჩვენ გადავხსნით მას აი ამ შესანიშნო ტელევიზორს. ა ბატონო, ვინებეთ? მეგობრებო, ტელეფონი რაში შეგიძლიათ გამიცვალოთ? ჩვენი ერთ ტელეფონია, როგორც პატრონმა თქვა, ორი თვის ნაკიდი აქვს, მხოლოდ ყველაფერს იჭერს. ზვიოს ამ მოწოდებას ახალგაზრდა ჭაბუკი დათო გამოეხმაურა, რომელსაც გიზოს ტელეფონთან შედარებით უფრო ცუდი ტელეფონი მოიტანა. ესე იგი შეგიძლიათ მაორო ეს ტელეფონი გავცვალოთ? ხო არ მაგოი? არა, აკეთებ ტელეფონი, იწება ტელეფონი. გამიცვალეს ტელეფონი. ველისაფენი? ალისები მარტო საოცრება და სამყაროში კი არა, ვარკეთილშიც სახლობენ და თან საათის გაცვლა უნდათ ტელეფონში. გავცვალოთ, კი ბატონო, ესე იგი მეგობრებო, ალბათ ალისას უცვლით. ვაძლევ საათს, ჩვენ ვაძლევ ტელეფონს. თავისი დანტენი და რამე ტელეფონი. მადლობა. კარგად ძანდით. ზვიო ბედნიერი კაცი, ამიტომ რად უნდა საათი? საზამთრო არ ჯობია? ან საზამთროები? კარგი, სამი საზამთრო. აჰა, შე, საათი, დილოცავ, მეგონი არ არის ჯობი, რა, გაცვლა, ხო? თლაც სამართლიანი არ არის ეს მარტო გაცვლები და ხო შეიძლება ადამიანს აჩუქო რამე, ნუ სამი როგაკ ერთი მაინც, ხო? ბიჭო. ამის შემდეგ ზვიომ მიკროდალღური ღუმელი აიღო და მენარდეებისკენ გაეშურა. როგორ ახალჩი? ბიჭო, ვერა. რის ახალები? გენადი, გენადი, ვინ გენადი გაცო? არა, სამველა ბუია. სამველა. დავასწრებ ისა. ფენ დამკვირებელი იქნება. მეგონა, მოკლედ სავაზობთ ასეთ რამეს. ახლა ერთხელ ნარდი ითამაშეთ. ვინც მოიგებს იმისია ეს მიკროდალუნი. ჩვენ საიდან ვიცით რომ არის აქ? სამველი. ბაშასე იწყებს ბატონი სამველი. ოთხობლია. ორი. ანის მოკლა, მოკლა, მეგობრებო, პირველი და ამის ადგილზე. პირველი გვარი ყვა. მოკლეს, მოკლეს. ბანჯისე, გააცოცხლა ბატონო სამველი. მოგებულია ძალიან ბენ. ხო, თავი შეიკავოთ, თორე ყვითელვარაც. რაო? ეს ორი. სამი. ეს ოთხი. მომაჩი თერსა და ის 99% თქვენია, ნახოთ და გერევა შანსი. აქ შანსები. ჯერ, ჯერ. თავი არ დაიღუპოთ ბატონო. სიმშვიდე, სიმშვიდე შეიძლება. არ არსებობს. ვიდეგი რა ბატონო. ე, შენ წავალე. დანებდით? კი, არა, ჯაში და. ბაშასე მეგობრებო, როგორც ხედავთ, საცხოვრო დამაცხდა ბატონი. ბატონმა გენადიმ დაიმარჯვა და მოიგო მიკროტალღური ღუმელი. ა ბატონო, თან გაერთე. სიკეთის ესვა გრძელდება. გაიხარებთ თუ ზიოს სადმე ეზოში მოკრავთ თვალს. მე კი შეგახსენებთ, რომ ამ სიკეთის სპონსორი არის თბილისი ცენტრალი, სავაჭრო ცენტრი, სადაც ტექნიკის ყველა მაღაზია თან მოყრია. რეკლამის შემდეგ კლიპი გადაუღეთ და ზაზა კოლელიშვილი, ვაია! ამაზე არ თავდება ჩვენი შოუს მიერ გაკეთებული კეთილი საქმეები, აი ამ აგვიტანა ამ კეთილმა საქმეებმა და ესეთი რაღაც მოვიფიქრეთ. ისე იგი თქვენ Facebook-ის მეშვეობით წერთ თქვენ სახელს და გვარს, თქვენი მეუღლის სახელს და გვარს და გვეძახით. ჩვენი შოუ მოდის თქვენთან, გამოკითხავთ სად შეხვდით ახალგაზრდა მეუღლეები თუ ხართ ერთმანეთს, ბავშვი როდის გაგიშნათ, რაღაც ინფორმაციას ავიღებთ. მერე მივდივართ, წერთ ამაზე სიმღერას და ვიღებთ ვიდეოს, კლიპს. აი ძალიან საინტერესო რამეა. სწორედ ასე მოვიქეცით ახალგაზრდა ოჯახს. ვესტუმრეთ და გადავიღეთ ჩემი აზრით ძალიან სახალისო და სასიამოვნო ვიდეო. ნახოთ აბა რა გამოგვივიდა. ეს გვინდა რომ გაგაცნოთ ახალგაზრდა ოჯახი, წურწუმია ზექირით, მათ აქვთ ორი ოთახი, თურმე ჯ
ჯამლეცე კასი მოეწონა თვალები და დიანის ქალმა სულ დავიწყა ქალები ჯამლეთია ბათუმიდან რესტორანში მიმტანია ეკატერინე ზუგდი დიდან კლინიკაში ექთანია სამი კვირისინ შეძინა თბატაძინა ელენე Ormuzda tameti santimetri Puli alkoblitz Damadevi tzatzakurem senzeben Dabaushuiz gazdashi Echmareba jamlet ziredri Abatshem mo jamlet Ibed miere taicharet Shen da ekas malem Beuri puli geshonot Bina gegidot Kira ubezak barisa dichadet Uvar kharmagram Sidet salket schovros ჩვენი განაცემის სტუმარია ასევე დამწყები პოლიტიკოსი, მაგრამ ცნობილი კინო ხელოვანი, ასე ვთქვათ, ბატონი ზაზა კოლელიშვილი. ბატონი ზაზა იძახის რომ ქალბატონი იზა რო ყოფილიყო მისი კონკურენტი დაუთმობდა ხო? არა. რას დაუთმობდი რა? სილამაზეს მაინც შეხედავდა ხალხი. კარგი, იზა ქალბატონი იზა წავიდა, მაგრამ ჩვენ დავრჩი. ჩვენ დავრჩი და თუ კვლავ დააპირებს სადმე კენჭისყას გაიგოს სად არის მომავალ არჩევნებზე ზაზას უბანი და იქ მოიგებს უეჭველი. პოლიტიკოსი გახდი ხო? არა. როგორ არა კაცო? არა და არა. ასნიშნავს არა ეხლა. მე გავხდი პრარაბი. უი, შენ ახარის ა? პრარაბი რო გახდი? არ არის საკრებულოს წევრობა, რა თქმა უნდა, პოლიტიკა, მაგრამ არ არის ეს პოლიტიკოსობა, ეს არის წვალება. ანუ შეხარ პრარაბი, ხო? 24 საათი უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში. მე ვინ იქნება მაშინ არმანია თუ გახდება, მე ვინ იქნება? შენ პრარაბი ხარ და ის არქიტექტორი და მთავარი ინჟინერი. არ ესეთი არ. ამიტომ მე გავხდი სანზონის პრარაბი და სანზონის პრარაბი შენ ხარ. მე ვარ. ძვირფასო სანზონელებო. ძვირფასო სანზონელებო. თქვენს წინაშია სანზონის პრარაბი. დიახ. მურტალოობა თუ დაგეხმარა ახლა აწურად ერთი იქ არჩევნებში მურტალოობა დაგეხმარა. არჩე ახლა მე პატრიოტი მურტალო ვარ და ამ შემთხვევაში მე უნდა გავაკეთო სანზონაში ყველაფერი რაც საჭიროა და ალბათ ამას მე გამოვიყენებ, ოღონდ დადებითი მხარი. მეთოდები ხო არ მოგიძვლ და მურტალო. არა, პირიქით, აქტუალურია. ანუ მოგეხმარა ხო ხალხი რო? კი. ერთი ძალიან სიმპათიური ჩემი ხნის კაცია. ნუ რუსეთში ნამყოფი. ნაწვალები ხო? ნატანჯი. ნატანჯი, ნატანჯი, ნაცხოვრები, ნაჯდომი ასე ვთქვათ. მარა ეთყობა რომ ნაცხოვრებია რა მაგრამ ეთ შორიდან ეთყობა რომ გამარჯობათ მე მთელობანს ვესალმები რაღაცა და ამათ მივესალმე იქით ბიჭებიდან აქეთ გამარჯობათ როგორ ძანდებით კაი გამარჯობათ გამარჯობათ რაღაცა ესეთი ახალი დაწყებული გაკეთდა ხო ესეთი ქალაქური სიამტკბილობა და მოკლედ გავიარეთ 40 წუთის შემდეგ მოვდივარ თუ უკან და ეს კიდე სამსულს ერთი წუთი შეიძლება მე რომ იმეთ, ну, ეხლა დგევართ ეს. მე ვთქვი პირველად რომ დაგინახე რომელ ეტაპზე ვიყავით მეთქი ერთად. ეტაპი არის, როდესაც პატიმრები გადაყავთ, შენ საიდან იცი? მე არა, არა, ეტაპზე არაო. მე ვიფიქრე რომელ ზონაში ვიჯექით ერთად. რომელ ზონაზე ვიჯექით? არა, არა, ზონაშიც არაო. მე ვიფიქრეო каранტინში შევხვდით ერთადო და ბიჭები იყვნენ თორე. არა ბიჭო, ეგო კოლელიშვილიაო, ზაზაო, მურტალოსო თამა. ჩემიანი ხარ, შემოგეულე. ჩაიზე ხარ დაპატიჟებული ჩემთან. ხო, ჩაიზე დაპატიჟება თემაა ეგ ძალიან მურტალო. ხო და
მოკლედ მინდა მოგახსენოთ, რომ მიუხედავად აი ასეთი იმისა, იმიჯისა, ყველა დიდიდან მცირემდე მოწადინებულია, რომ რამე გაკეთდეს, დამიდგნენ მხარში, მეც დავდგენ მხარში და რაღაც გავაკეთე. Ну, რაღაცა გამოვა. რაღაცა გამოვა, იმედია, ერთად ყოფი. შენი ცხოვრების თავისებურებაზე რაღაცები მოიკითხე. ვიცი, რომ 15 დეკემბრიდან 15 იანვრამდე არ არსებობ. ეს არის არა ხარ საერთოდ. აი ხუთ ლარად ხო არ წაიყვან? ხო, მამა. ო, ეს აი მე მაგალითად უფასოდ მგზავრობ. ხო, ანუ გაქვს კეიფის პერიოდი 15-დან 15. ფანტასტიური პერიოდი. რა ხდება ამ დროს? აი, არ უნდა დაგირეკონ საქმეზე. პირიქით, რაც მეტი დამირეკავს, რაც მეტი მოვა ჩემთან, ეგ გამიხარდება. მე არ მიყვარს რესტორნებში არული, ჩემთან სახლში მიყვარს რომ კაი ხალხი. ლიფტი გააკ? კი, ლიფტი სამაკ ზურგით აგიყვან შენ, მოდი კაცო. ზურგით როგორ ამიყვან? აი, შეგისამ და აგიყვან კაცო. პრინციპი საინტერესოა. მასპინძლობა თუ არის, მასპინძლობა. თუ არა და შეიძლება მურტალოს სახში ფანჯრიდანაც შემოვიდეთ, ხო? კი ბატონო. მეთოდი არის ესე. ანუ 15-დან 15-ამდე არ შეგაწუხონ და მე აკეთიკიდან მანამდეც ახლა რა სვავ შენ? ვისკი სვავ უფრო? უფრო ვისკის. ვისკის, ხო? ვისკი და მიყვარს გაფილტრული ჭაჭა. გაფილტრული? ეს ოქროს მედალი რო აიღო იმ ჭაჭას სვამ ძირითადად. რა ჭაჭა მაიღო ოქროს? არის ეგეთი ჭაჭა? მედლებს იღებს ჭაჭა. კი, ოქროს მედალი აიღო. ეს არის წავიდეთ და გაგასწრებთ. ვისკი კარგია. აი ტეკილა რამე ესეთი რომი. არა, რომი არცა, ვისკი და ჭაჭა. და შერესასმელი გიყვარს? დათო მაგარი სმელია, რო იცოდეთ, მე გავამხელო. აი კონიაკი არ მიყვარს. საიდუმლო ძალიან მაგარი სმელია. სამჭიქას სვას, მაგრამ ხარივით. კონიაკი არ გევასება? არა, კონიაკი კარგია ახლა. კონიაკი როგორია, იცი? აი ქალბატონთან მაგალითად, ხო? მე მგონია ახლა არც араყი არ უნდა დალიო და ვისკიც ახლა ქალბატონთან. მაშინ შამპანური. არა, შამპანური წვენია, რაღაც შუშხუნა გაზიროა. შენ შამპანურს არასა. რა შამპანური? შამარყლუდი. შამპანური ნახე, გოცნებაში მაგარი შამპანურები გაქვს. რო გახსნეს. შამარყლუდი. შამარყლუდი? რაღაც უნდა ჯღერს და. აი ხა გეთქვი. ქალბატონო, მოგძანდი შამარყლუძე პატიჟებ. ეგრევე აგაცნებს. აი გეთქვი, რომ ეგრე უცებ. ქალბატონო, შამარყლუდი ხო არ გავწი? ხო, ცუდი სიტყვა ეგ. ხო, რაღაც არ გამოდის რა. რა არის? შამპანური, араყი და ლუდი ერთად. აა! ხო. ბარემ პირდაპირ ჩავარტა დიბიკა თავში გავთიშოთ და არა, იმას მევსამ გასაროს. ხო, შამარყლუდი კარგია. კარგი, სახელი საინტერესოა. მდიდარი ბიოგრაფია გაქვს არტისტული. კი. ეგ შენი გარეგნობიდან გამომდინარე, შენი ხასიათიდან გამომდინარე თამაშობდი ბოდიში რუსულისთვის დერსკი ტიპებს? თუ არა, თამაშობდი რა. არა, არა დერსკი ტიპები გითამაშია ისეთი. და ან დამპალ რობერტა უნდა მეთამაშა. ბატონო დამპალო, უკაცრავად მურტალო. დიახ, ახლა ეშლებოდა. მურტალო რო დამპალოში. ხო და კინოებზე მერე შენ გადაღებაც დაიწყე. გარიგების ავტორი ხარ. აი ხა იქნება კიდე ერთი გამე გარიგება თუ დამთავრდა? გარიგებები დამთავრდა შენ ცხოვრებაში? ყველანაირი გარიგება პოლიტიკურიც და კინოც უნდა დამთავრდეს. დამთავრდეს, აგერ უსწავლია. ბატ ხო იცი პოლიტიკოსებს? პოლიტიკოსი არ ხარ, პრარაბი ხარ, მაგრამ პოლიტიკის პრარაბებს შუბლის ძარღვი რაღაცნაირად შეიძლება ყოველას გაწყვეტილი არ აქვს, მაგრამ ცოტა ისა აქვს რა, დაზიანებული. მუშაობ ამ თემაზე? არა. არა. რაღაცების გაправება მოგიწევს. მე ვამაყობ რომ არ ამაკ გაწყვეტილი და რაღაცების გაправება მოგიწევს. არა. სიტი პარკი უნდა გავაჩეროთ, აბა მითხარი. დიახ. ვა! იმიტომ რომ აი ხა მომივიდა კიდე სამი კაცისო რომ საახსრულებულში არის საქმე ამ რაღაცა ჯარიმის გამო ქონებას უყადაღებენ და უყიდნენ. რა სიცულელია კაცო, ჯარიმა არ გადაიხადა, იმან აღარ აქვს ფული და დააჯარიმე, მე საახსრულებულო მოვიდეს. დამთავრდა არჩევნები, ხო არ გინდა ახლა დამთავრდა, მოგებული გაქვს რა დაჭი. ოიცა რა შევედი რა. შევედი რა, ვა. დაჭერდი არ გინდა. აი, ის ისტორია მოყევი, ცნობილი ისტორია. მოგლეთ ბიძა ჩემი იყო გია მატარაძე, აწარმოდაცული რეჟისორი. ხო და ვიღებთ გია ძნელძე თამაშობდა ამ ფხინკოს და რუსთაველის სახელობის თეატრის და მე თამაშობდი ამ ჯანოს და არის ესეთი სცენა რომ იწყება რომ ვიღაც ფილმი იწყება საერთოდ ესე რომ ვიღაც ტიპი მიდის და მისდევენ კლიენტები, ჯერ მანქანა, მერე კლიენტები, მერე ამ ლაქაშებში შეაგდებენ და ურტყავენ მთელი ხოში და ურტყავს ვინ? გურამ ფირცხალავა, ჯემალ ნიორაძე და სოსო ჯაჭვიანი. და ვის ურტყავს? ორი არის ყო საკმარისი, მე.
ხოდა თელავის თეატრში ვიყავი ჩასულები მაშინ და მთელი ჯგუფი და თელავის თეატრში მუშაობდი და თეატრიდან ჩამოვედი, მაგრამ წინაღამე სტუმრები ყავდა, ჩემი სპექტაკლი იყო. ხოდა თავფარავნელი ჭაბუკი და ჩამოვედი პახმელიაზე ვარ, საშინელ პახმელიაზე და იქ ვეუბნები ასისტენტს, რა მიდი მეთქი ბიჭო, სადმე პივა გექნებათ რა. იცი როგორ ადგილზე ვართ, რომ 20 კილომეტრი უნდა გაიარო, რომ პივა მოიტანო და ერთი 50 რომ იქიდან მოიტანო პივა. შუა იმაში ვართ რა, გაჩხერილი. Ну, агаца უნდა მომცეს ეს ლუდი, როგორც იქნა ვიღაცებს. ოჯოშკილი ქონდათ და დავიწყე ბიჭო, ჩაწმინდა და უცებ დამადგა თავზე ასასივით მატარაძე გია ბიძა ჩემი და ვიღებთო სასმელი არა? გადააგდო იქ ვაიმე ინები მე, რა რა ხდება ეს რა არის და მოკლედ უთხრა იქ გურამ სოსო მოდით აქ ერთი წამითო და გურამ შენი დიშვილია თორე მაგის დედაც? უმზადებენ რაღაცას მიმზადებენ, არ ვიცი რა. დაიწყო გადაღება, დამეციენ და პირველი რა მომხდა, იცი? ამ როგორა თქვა პოლიტიკოს ჯაჭვლიანმა. ხო. აი კაი ბიჭია, თქვი. კაი ბიჭია, მაგრამ აი ესე გამოფრინდა ჰაეშ და წყუპი ციხლი მომხდა ბეჭებში. კაბ დავარდი ეხლა. არ გაინძრე, რა უნდა გავინძრე, კაცო? მომხდა და ვგდივარ. დაიწყეს დავლური ჩემ ზურგზე. ოსემენ ხო? ფიულური თუ კი რამე მუშტი ხელი ფეხი იქ რაღაცა ქვა იყო. არ დაარტყა, ცოცხალი მჭირდება იქიდან ისმის. სტოპ. აი, გადაღებულია ხო? გადაღებული არ არის. კიდე ერთი დუბლი. კაროჩე, მე12 დუბლზე. კი, მაგრამ წევეს. როგორ არა, აღარ მიირბოდი რა. უკვე ვიყავი ეს. და მე12 დუბლზე პირველი რომ დამარტყეს და აღარც გამძრეულა, მე მგონი რეანიმაციაში გამაგვიძეს, იმიტომ რომ ძალიან ცუდად გავხდი. ამით იცია შური. ან ჯაჭვიანმა მიიღო მონაწილეობა მაგაში. აქტიური. როგორი თემაა, იცი რა, შენ კარგია რომ პოლიტიკაში მიდიხარ, იმიტომ რომ რაც შენ არ იყავი პოლიტიკაში, შენი ადგილი ბარამიძემ ჩაანაცვლა და მიდი შენაცვლე. ხო, არა, არა, არა. პონტია ძმაო, არა. აი, ხარაშო, ნახოთ, კი ბატონო. აი ესეთი კაცი იყო ჩვენი ძვირფასი. დამპალო, მურტალო. მოიცა ახლა შენ იქ პოლიტიკაში მომიდიხარ, შენ ის დამპალო ხარ. დამპალოები და მურტალოები. აბა იშანა. აბა იშანა. ნამდვილი და მოკლე ზაზაკ მე იმათან შედარებით ფთაშეს ხდი. რა თქმა უნდა, ზაზა კოლელიშვილი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი, კარგად იყავით. ტელემაყურებლებო, ჩვენი დღევანდელი შოუ დამთავრდა. მე კი მივდივარ, ტელევიზორს უნდა ჩაუჯდე, ძალიან მაგარი რაღაცა უნდა ვნახო კიდევ ერთხელ. გოგორიშვილმა თქვა, რომ არჩევნები გაყალბდაო ხალხო. Was you.